მოგესალმებით. პირველ რიგში ვისარგებლეთ შემთხვევით და მიულოცავთ ლაშა ბექაურს ოლიმპიური თამაშების ფინალში გასვლას და რუს მედოკის დამარცხებას. რაც შეეხება ბრიფინგის თემას. ორშაბათს საქართველოს პარლამენტმა დაამტკიცა დროებითი საგამოძიებო კომისიის დასკვნა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შესახებ. საგამოძიებო კომისიის მიერ განხორციელებული სიღრმისეული ანალიზი საბოლოოდ დადასტურდა, რომ ყველა ბრალდება, რომელზეც ოპოზიციის რადიკალურმა ნაწილმა ექვსთვიანი ანტისახელმწიფოებრივი საბოტაჟი დააფუძნა, იყო სიცრუე და არ ემყარებოდა არავითარ მტკიცებულებებს. პარალელური დათვლის, ეგრეთ წოდებული პივიტის შედეგები იყო სიყალბე. 8%-იანი მეტობის დისბალანსი იყო სიყალბე. განცხადებები არჩევნების წინასწარი შედეგების დაგვიანებით გამოცხადებასთან დაკავშირებით იყო სიყალბე. ბრალდებები უპრეცედენტო ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების, მოსკედვის, ეწოლისა და მუქარი სახელმწიფოსა და ქართულ პარტიას შორის სხვის წაშლის შესახებ იყო სიყალბე. საუბარი დაუბალანსებელი უქმების არასტანდარტული რაოდენობის შესახებ იყო სიყალბე. საუბარი ბათილი ბიულეტენების არასტანდარტული რაოდენობის შესახებ იყო ასევე სიყალბე. ოპოზიციის რადიკალური ნაწილი ამ შემთხვევაშიც გაექცა დისკუსიას არჩევნებთან დაკავშირებით, რასაც აქვს ძალიან მარტივი მიზეზი. ამ პარტიებმა იმთავითვე ყველაზე უკეთ იცოდნენ, რომ არჩევნები არ გაყალბებულა და მათ მიერ წინასწარ დაგეგმილი კამპანია არჩევნების გაყალბების შესახებ იყო წმინდა წყლის დეზინფორმაცია, რომელიც საზოგადოების შეცდომაში შეყვანასა და ხელოვნური პოლიტიკური კრიზისის შექმნას ისახავდა მიზნად. ფუშინ 19 აპრილის პოლიტიკური შეთანხმების ხელმოწერიდან 100 დღეს შესულდა. ამ დროის განმავლობაში ქართული ოსნება პირნათლად ასრულებდა დოკუმენტის თითოეულ პუნქტს. საპატიმრო დატოვა დოკუმენტში მოხსენებულმა ორივე კრიმინალმა. პარლამენტმა მიიღო კანონი, რომელსაც ქართულდა პარლამენტის წევრისთვის იმუნიტეტის მოხსნის პროცედურა. ორი მოსმენით მივიღეთ კანონი ამნისტიის შესახებ და ოპოზიციის რადიკალურ ნაწილს დაუტოვოთ შესაძლებლობა მონაწილეობა მიიღო კანონის მესამე მოსმენით მიღებასა და შესაბამისად ევროკავშირის მედიაციით ხელმოწერილი დოკუმენტის სრულფასოვან აღსრულებაში. განახორციელეთ ფუნდამენტური საარჩევნო რეფორმა, არსებითად გავზარდეთ ოპოზიციის წარმომადგენლობა საარჩევნო კომისიებში, შემოვიღეთ საარჩევნო უბნების სუმცირე 10%-ის გადათვლის გარანტია, დავაწესეთ 100 მეტრიანი რადიუსი საარჩევნო უბნების გარშემო და ასე შემდეგ. დავაინიცირეთ კონსტიტუციური კანონპროექტი საარჩევნო ბარიერის საპარლამენტო ფრაქციების შექმნისა და გენერალური პროკურორის არჩევის შესახებ. 19 აპრილის შეთანხმების შესაბამისად თავი შევიკავეთ არსებული წესების მიხედვით უზენაეს სასამართლოს მოსამართლეების არჩევისგან, დავაპაუზეთ პროცესი ვენეციის კომისიის საკვანძო რეკომენდაციების მიხედვით, გადავსინჯეთ ორგანული კანონის შესაბამისი ნორმები და ახალი საგანძურო რეგულაციების საფუძველზე ავირჩიეთ უზენაეს სასამართლოს მოსამართლეები. დავიწყეთ შეხება სასამართლო რეფორმაზე, რომელიც დოკუმენტის თანახმად მომავალი წლის ივნისამდე უნდა განხორციელებულიყო. არერთგზის განაცხადეთ, რომ კომიტეტის თავმჯდომარეებისა და დელეგაციის ხელმძღვანელის თანამდებობებს ოპოზიციას შემოდგომაზე გაუნაწილებდით, როგორც ამას 19 აპრილის შეთანხმება ითვალისწინებდა. ქართული ოსნების კეთილსინდისიერი და პასუხისმგებლობით აღსავსე მოქმედების მიუხედავად, ბარიერ გადალახული 8 ოპოზიციური პარტიიდან 4 პარტიამ ოპოზიციონერი პარლამენტარების უმრავლესობამ დღემდე არ მოაწერა ხელი 19 აპრილის პოლიტიკურ შეთანხმებას, რომლის უმთავრესი მიზანი ქვეყანაში პოლიტიკური პოლარიზაციის შემცირება იყო. როდესაც საუბარია პოლარიზაციაზე, ყველას კარგად მოეხსენება, რომ პოლარიზებული პოლიტიკური მოცემულობის ორ სხვადასხვა პოლუსზე დგანან ქართული ოსნება და ნაციონალური მოძრაობა. როდესაც ამ ორი პარტიიდან მხოლოდ ერთს აქვს შეთანხმებაზე ხელი მოწერილი, ბუნებრივია პოლარიზაცია ვერ შემცირდება და მით უმეტეს ვერ დასრულდება. იმ ოპოზიციური პარტიების ჯამური ელექტორალური მხარდაჭერა, რომლებმაც 19 აპრილის შეთანხმებას ხელი მოაწერეს, მხოლოდ 10% შეადგენს, რაც პოლიტიკური პოლარიზაციის შემცირებისთვის ბუნებრივია საკმარისი არ არის. შეგახსენეთ, რომ გასული 100 დღის განმავლობაში 19 აპრილის შეთანხმებაზე ხელის არმომწერმა პარტიებმა და პოლიტიკოსებმა განახორციელეს ვიზიტები ბრიუსელსა და ვაშინგტონში, გამართეს შეხვედრები სენატორებთან და ევროპარლამენტარებთან, ვაშინგტონისა და ბრიუსელის აღმასრულებელი სტრუქტურების წარმომადგენლებთან. ამავე პერიოდში საქართველოს ესტუმრნენ შარლ მიშელი და ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი. თუმცა ამ ფონზეც კი ოპოზიციის რადიკალურმა ნაწილმა უარი თქვა 19 აპრილის შეთანხმების ხელმოწერაზე. გარდა ამისა, შეთანხმების ხელმოწერი ერთ-ერთი პარტია ლელო უხეშად არღვევდა 19 აპრილის შეთანხმებას, მათ შორის მან მხარი არ დაუჭირა შეთანხმებით გათვალისწინებულ საარჩევნო რეფორმას. ყოველივე ზემოახსენებული ხატყობს, რომ რადიკალური ოპოზიციური პარტიებისთვის 19 აპრილის შეთანხმებაზე ხელის არ მოწერა ერთგვარი თვითმიზანი იყო. მათ ამოცრავებდათ ერთ-ერთი მიზანი, დალოდებოდნენ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს და გამეორებინათ პოლიტიკური საბოტაჟი, როგორც კი ქართული ოსნება 53%-იან საარჩევნო ზღურბს გადალახავდა. ამას ადასტურებს ის ფაქტიც, რომ ამ პარტიებმა თვეების მანძილზე არ აიღეს კარვები რუსთაველის გამზირიდან, ამასვე ადასტურებს ის ამორალური და აგრესიული კამპანიაც, რომელსაც რადიკალური ოპოზიცია მისივე კუთვნილი ტელევიზიების საშუალებით ქართული ოსნების წინააღმდეგ დღემდე აწარმოებს. რადიკალური ოპოზიცია აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ არჩევნების წინ პოლიტიკური პოლარიზაცია არათუ შემცირდეს, არამედ პირიქით
უკიდურესად გაღრმავდეს. 19 აპრილის შეთანხმების ცალკეული პუნქტები რადიკალური ოპოზიციის მიერ პოლარიზაციის შემდგომი გაღრმავებისთვის გამოიყენებოდა. Ერთისმხრივად უნდა აღინიშნოს, რომ 19 აპრილის შეთანხმების სამხრივი ერთგულება ჩვენი პარტიისთვის შეურაცხყოფელია და ამგვარ უპრინციპებას ჩვენ ამომრჩეველი არ გვაბატიებს. 19 აპრილის შეთანხმება მოკლევადიან პერსპექტივაში პოლიტიკური პროცესების განვითარებაში დადებითი როლი შეასრულა. ოპოზიცია იძულებული გახდა შეეწყვიტა საბუტაჟი, რომლითაც ის ქვეყნის ინტერესებს აზიანებდა. შესაბამისად, კიდევ ერთხელ განსაკუთრებულ მადლობას უხდით ევროპული საბჭოს პრეზიდენტ შარლ მიშელს მისი ძალისხმევისა და მხარდაჭერისთვის. Თუმცა დღეს დოკუმენტის ხელმოწერიდან 100 დღის თავზე აშკარაა, რომ მან თავისი მისია შეასრულა და თავი ამოწურა. მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიციონერი დეპუტატების ნახევარზე მეტ შეთანხმებაზე ხელი დღემდე არ მოუწერია, ხედავთ, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები საჯაროდ არ თვლიან რადიკალურ ოპოზიციას დოკუმენტის ხელმოწერა და მის აღსრულებაში მონაწილეობა მკაცრად მოსთხოვა. ქვეყანა უკვე ახალი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების რეჟიმზე გადავიდა. თვითმმართველობის არჩევნების ჩატარება იმ პოლიტიკური შეთანხმების ფონზე, რომელსაც მთავარი ოპოზიციური პარტია ხელს არ აწერს, ქვეყნის ინტერესებისთვის დამაზიანებელია. ამ ვითარებაში ქართული ესმის მხრიდან პოლიტიკური შეთანხმების ამოწურულად გამოცხადება უალტერნატივო ნაბიჯად გვესახება. 19 აპრილის შეთანხმების ანულირების ფონზე ბუნებრივია ჩდება ლოგიკური კითხვა: რა ბედი ეწევა შეთანხმების იმ პუნქტებს, რომელთა შესრულება ჯერ არ დაწყებულა ან ჯერ არ დასრულებულა? განმარტავთ თითეულს. ჩვენ ჯერ კიდევ 19 აპრილამდე, ვიდრე დოკუმენტს ხელი მოეწერებოდა, განვაცხადეთ, რომ სასამართლო და საარჩევნო რეფორმასთან დაკავშირებული ცვლილებები ყოველგვარი პოლიტიკური შეთანხმების ხელმოწერის გარეშეც განხორციელდებოდა. შესაბამისად, ეს პროცესი გაგრძელდება. სასამართლო რეფორმა მომავალი წლის საფხვამდე დასრულდება, ხოლო ინიცირებული საკონსტიტუციო ცვლილებები საქართველოს კონსტიტუციით დადგენილი პროცედურისა და საპარლამენტო სუვერენიტეტის პრინციპის შესაბამისად სიღრმისეულად განიხილება და მიიღება. შემდგომაზე დასრულდება ამნისტიის შესახებ კანონის მიღება. ჯანსაღი პოლიტიკური კონსულტაციების საფუძველზე განაწილდება საპარლამენტო თანამდებობები იმ ოპოზიციურ პარტიებზე, რომლებიც კონსტრუქციული თანამშრომლობის მსაუბას დაამტკიცებენ. და ბოლოს, რაც შეეხება რიგარეშე საპარლამენტო არჩევნების საკითხს. უპირველეს ყოვლისა, გვინდა აღნიშნოთ, რომ კოალიციური მართლობის ჯანსაღი ტრადიციის დამკვიდრება და სხვა პოლიტიკურ პარტიებზე სახელმწიფოს მართვის პასუხისმგებლობის განაწილება საუკეთესო ევროპული პრაქტიკაა და ქართული ოსნება ამას მხოლოდ ხარს უჭერს და მიესალმება. შესაბამისად, მზად ვართ ჩვენი კეთილი ნებით. რიგარეშე არჩევნები არა თხმების 53%-ის, არამედ 53%-ის მიღების შემთხვევაშიც კი დავნიშნოთ, თუ კი ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ქცევიდან ამოვიკითხავთ, რომ ჩვენი პოლიტიკური სისტემა ეფექტიანი კოალიციური მართლობისთვის მომწიფებულია და სახელმწიფო მართვის ამგვარი რეჟიმი მის ინტერესებს არ დააზიანებს. ასე შემთხვევაში რიგარეშე არჩევნები დაინიშნება ჩვენი კეთილი ნებით იმ კონსტიტუციური პრაქტიკის შესაბამისად, რომელიც განვითარებულ ევროპულ დემოკრატიებში არის დამკვიდრებული. სამწუხაროა, რომ ოპოზიციის რადიკალურმა ნაწილმა 100 დღის მანძილზე ხელი არ მოაწერა 19 აპრილის შეთანხმებას, რითაც ძირი გამოუთხარა დოკუმენტის მიზანს შეამციროს პოლიტიკური პოლარიზაცია და ხელი შეუწყოს ჯანსაღი პოლიტიკური კონკურენციისა და თანამშრომლობის ჩამოყალიბებას პოლიტიკურ პარტიებს შორის. თუმცა, როგორც იტყვიან, ზოგი ჭერი არგებელია. 19 აპრილის შეთანხმების ანულირებით დღეიდან ქვეყანა დაუბრუნდა კონსტიტუციურ ჩარჩოს და პოლიტიკური პროცესები საქართველოში მოქმედი კონსტიტუციური წესრიგის შესაბამისად გაგრძელდება. წინგოლის ძალზე საინტერესო ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, სადაც საქართველოს მოსახლეობა მუნიციპალურ მერებსა და საკრებულოებს აირჩევს. ქვეყანა შეერდება დამშვიდება. მოუწოდებთ ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს ხელი შეუწყონ არჩევნების ჯანსაღ და ნაკლებად პოლარიზებულ გარემოში ჩატარებას. თავი შეიკავონ საბოტაჟისგან და მიიღონ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შედეგი, რამდენად უსიამოვნოც არ უნდა იყოს ის მათთვის. დიდი მადლობა.